ძველი ტელეფონი, ძველი ხმები, ძველი გემო, ძველი ფერი, ძველი სურნელი, ძველი ჰანგები და აწმყოზე მომართული ძველი რადიო. რადიო იმედის ეთერშია ძველი რადიო ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. ძველი რადიო. მიშა და ნინო დაგიბრუნდით არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად. დღეს ამ სეზონის ბოლო გადაცემაა და ნიშანდობლივია, რომ ჩვენთან ბატონი ზურა გომელაური ქალიშვილთან სალომესთან ერთად გვეწვივნენ და მართლა დიდი მადლობა. ნახეთ არიან ხო მიშა დამეთანხმები ადამიანები, რომელთაც ვერანაირი ეპითეტებით ვერ შეამკობ იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდები არიან, ხო და როდესაც თანამედროვე მხატვრებზე და შემოქმედებებზე ვსაუბრობთ, მე ახალს ვერაფერს ვიტყვი, ანუ ზურა გომელაური არის ერთ-ერთი გამორჩეული და ეპოქალური მხატვარი. და სალომე, მისი ქალიშვილი, ბრენდი გომელაურები, აი ესე დავაანონსეთ, იმიტომ რომ იცი რა, იმდენად შერწყმულები არიან მამაშვილი, რომ კარგი დასათაურება ნამდვილად. ხო, რა ვიცი, მე უკვე მათ ერთმანეთის გარეშე ვეღარც აღვიქვავ, ხო? სალომე არის არაჩვეულებრივი დიზაინერი სამკაულების და სამოსის, მოკლედ ყველაფერზე თავად ისაუბრებენ და ნუ მთავარი ახლა დღევანდელი ამ საუბრის თემა არის გამოფენა, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ხელოვნების სასახლეში გაიმართა და ძალიან კარგი გზავნილით მინდა რომ ჩემმა ნამუშევრებმა ასეირნოს ადამიანები მშვენიერ სამყაროში, ადამიანები არიან ყველაზე მთავარი ჩემთვისო. ბატონ ზურაბ, მოგესალმებით და ეს არის თქვენი სიტყვები და დიდი მადლობა იმისთვის, რომ წლების განმავლობაში და აი ამ პერიოდში სულ მართლაც არაჩვეულებრივ ზღაპრულ სამყაროში გვამოგზაურებთ, სიტყვა გამიგრძელდა. კი და ნამდვილად თითოეული ნახატი თქვენი ბატონ ზურა, ეს სულის გამოძახილია, ანუ თქვენ ფერწერით ესაუბრებით, თქვენს ადამიანებს ესაუბრებით და მართლა თითოეული ნახატი ზღაპარია, თითოეული ნახატი ისტორიაა და არ მეორდებით. ესეც ძალიან საინტერესოა და მართლაც გილოცავთ, იმიტომ რომ ნებისმიერი ხელოვანისთვის გამოფენა სივრცე, სადაც მისი ნამუშევრებია წარდგენილი, ყოველთვის არის ერთგვარი გამოცდილებაც, ერთგვარი პასუხისმგებლობაც და ძალიან დიდი ფუფუნებაც და სიამოვნებაც და გილოცავთ. და მართლა ძალიან მოუხდა თქვენი ნახატები აი ამ სივრცე, სადაც წარმოდგენილი იყო ეს ნახატები და ფიქრობ, რომ და კიდევ ერთხელ მე და ნინო საუბრობდით, რომ მართლა არ მეორდებით ბატონო, როგორ ახერხებთ ამას? უღრმესი მადლობა ესე თბილი სიტყვებისთვის და მაგრამ აი ნამდვილად არ ვღირვარ ამ არა ჩვენ ხო ესეთი ადამიანები ძალიან თავდაბლები ხართ გამოირჩევით ჩვენ არაფერს ვერ დავიჯერებთ მოკლედ, მაგრამ ნუ იცით როგორ არის რაღაცა პროცესი შემოქმედებითი უფრო არის, როცა ეძებ ახალ ფაქტურას, ახალ ფორმებს, ცოტა მეტ განათლებას იღებ კიდე შენი ქართული თქვათ ისტორიის თქვათ იგივე რაღაც ორნამენტები იქნება ეს რაღაც სიღრმეში რო შედიხარ უკვე და დიდი მეცნიერების კიდე ჩანახატებს ნახულობ, ენათმეცნიერების მკვლევარების, მერე ჩემებურად ინტერპრეტაციას რაღაც ან მიუმატებ ხოლმე, ან ფერადოვნება უფრო მეტი და აი ეგ არის, რომ აი სულ რო რაღაც ახალი, იმიტომ რომ მოსაწყენი იქნება ჩემთვის. ძალიან რომ ერთი და იგივე ეს თემატურადაც მირჩევნია, რომ ბევრი რამე ვაკეთო. იცი, შემოქმედი ყოველთვის გამოირჩევა სიღრმით და ძიებით, ანუ იცით რა, სხვაგვარად არ შეგიძლიათ თქვენ თვითონ ინტერესდებით, იმიტომ რომ თქვენ გინდათ, თქვენ პროცესი მოგწონთ და ამის გარეშე და მართლა იგრძნობა თქვენს ნახატებში არა მხოლოდ პროფესიონალიზმი, ფერთა ჰარმონია, იქ დეტალიზაცია, მაგრამ ამის უკან ბევრი წიგნიც არის, ამის უკან ძალიან ბევრი სიღრმისეული ისტორიული ცოდნაც და ნუ არ ვიცი რომელი სფერო არ გაქვთ თქვენ ყურადღების თითქმის ყველაფერი. იცით რა არის, აი მაინც მე მგონია რომ უნდა ინფორმაციას, აი რაღაც ესაუბრო ადამიანებს ფერებითაც და ამავე დრო იკონოგრაფიული ვთქვათ აი ფორმებითაც, ხო? და ეს არის ძირითადი ჩემთვის. დიახ, ქართული სიმბოლიკები, ყველაფერი ქართული, ამაზე მინდა აქცენტი გავაკეთოთ, ხო? ორნამენტები, ყველაფერი ქართული და ყველაფერი ქართული სიყვარული, როგორც თქვენ ამბობთ. და მე თქვენ ინტერვიუ მომეწონა, სადაც თქვენ ბრძანეთ, რომ ქართული სიკეთე მინდა ვაჩვენო. ანუ ხვდებით რას ვამბობ, ანუ აქ არ არის რაღაცა ვიწრო ამბავი, იმიტომ რომ ქართული თქვენთვის არის ყველაზე ახლოს და სასაუბრო ენაა. კი, აი მეც მგონია რომ ძალიან ამ ბოლო დროს ახლა ჩვენ გარშემო რაც ხდება მსოფლიოში ქართული ეხა მინდა რომ წამოიწიოს ძალიან მაგრად ქართული რაც გვაქვს სიკეთე, ეს უნდა იყოს, არ ვიცი, აი მაქსიმალურად ჩვენივე ქართველებს დავანახოთ, რომ ჩვენ გვაქვს აი ეს უნიკალური კულტურა და უნიკალური აზროვნება და ისტორია და ეს ჩემთვის ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა და სალომე ხელოვნების სასახლეში გაიმართა გამოფენა, მართლაც ნიშანდობლივია და მე მგონი ესე ბრენდი გომელაურები, როგორც აღვნიშნეთ, თავის დატვირთვას ატარებს და რამდენად იზიარებთ თქვენ და რამდენად მოგწონთ თუნდაც ის, რომ აი სხვა შორის სანამ ეთერში შემოვიდოდით, თქვენ მითხრათ, რომ აი ბრენდი იმას არ ნიშნავს, რომ დავუშვათ რაღაცა წარწერა იყოს გომელაურები, ამას საერთოდ სულ სხვა დატვირთვა აქვს და როგორც ხელოვანს, როგორც შვილს, როგორც ადამიანს, რომელიც ჩართული ხართ ამ პროცესებში, როგორი ხედვა გაქვთ და აი ამაზე რას გვეტყვით? თქვენ საზოგადოებისთვის ბრენდი ხართ, რა თქმა უნდა. ხელოვნების სასახლე, ჯერ ამ დასაწყისში ვიტყვი, რომ თვითონვე უნიკალური შენობა, უნიკალური გარემო და საოცარი სივრცე და ვთვლი, რომ ზურას ნახატებით, თავისი ისტორიით და დატვირთულობით საოცრად მოუხდა და ეს იყო შერწყმა. და საოცარი, აი უღრმეს მადლობას მოვახსენებთ ბატონ გიორგი კალანდიას არაჩვეულებრივი მასპინძლობისთვის და ესეთი ხელშეწყობისთვის ხელოვანების და ჩვენ მიმართ. ზურას ნამუშევრები და ზოგადად ჩვენი შემოქმედება, ვფიქრობ, რომ ესეთ სივრცეებს უფრო უხდება, კლასიკურ სივრცეებს, ვიდრე რაღაცნაირად. ყოველთვის ვცდილობთ, რომ გავათანამედროვოთ. ხო, არ იყოს ძველი, რაც ჩვენ აი ესე კულტურა, რასაც ვაფასებთ და უნიკალური ნივთები და უნიკალური ესეთი შემოქმედებითი ნამუშევრები გაგვაჩნია, გვინდა რომ ახალიც შევქმნათ. ჩვენ ქართველები ვქმნით რაიმე ახალს და აი მსოფლიოსაც ამას ვანახებთ, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ ვთქვათ ჩვენი ღირსეული სიტყვა მსოფლიოს წინაშე თუ როგორები ვართ და ვიყოთ მისაბაძები ყველასთვის. და ჩვენ ვიყოთ ყურადღების ცენტრში რაღაცნაირად ესე ვფიქრობ. დიახ და თქვენი ქართული ფერწერა ხო, ნუ ქართული სიტყვა რომელიც ფერწერით გამოიხატება, ყველა ენაზე გასაგებია. ანუ არ არის აუცილებელი ფლობდე ქართულ ენას, რომ გაიგო შინაარსი, რომელიც თქვენ ნახატებშია გადმოცემული და ეს არ ნიშნავს იმას, რომ არა ქართულია, ანუ ხვდებით, ანუ რას ვამბობ, ანუ ყველასთვის გასაგებ ენაზეა ქართული ისტორია, ხო, ქართული ისტორია. მე მგონი სწორედ აი ზუსტად აი ოსტატურად ჩვენ ქართველებმა ჩვენი გულში და ფიქრში და ეს ოსტატურად ისე უნდა გადმოვცეთ, რომ ყველასთვის მისაღები იქნება და იქნებ დაინახონ ეს სილამაზე და ეს დიდი სიბრძნე და ეს დიდი სიყვარული დაინახონ რამენაირად. კი ბატონო, და რა თქმა უნდა დაინახავენ. რა თქმა უნდა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ რაღაცნაირად აი ჩვენც თუნდაც ბრენდი გომელაური ვცდილობთ, რომ თანამედროვე ხელოვნება რაღაცნაირად უფრო განვავითაროთ და ადამიანებს შევთავაზოთ რაიმე ახალი. არ იყოს ეს მხოლოდ ფერწერული ნამუშევარი, რომელიც მუზეუმში განთავსდება ან ინტერიერის სივრცეში. იყოს ეს გამოყენებითი ხელოვნება და იყოს ის, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვეხებით. იქვე იქნება ეს სამოსი, რაიმე ნივთი და გავაცოცხლოთ ეს ყველაფერი და ვატაროთ თან. კი ბატონო, და აი ეს ხელშესახები რო იყოს, ხო? ძალიან დიდი ბედნიერებაა, როდესაც გამოფენაზე დამთვალიერებელი მოდის და ამ საოცარ ნამუშევრებს ხედავს, ანუ შემდეგ აი ამ ხელა ემოციით იტვირთება, იმიტომ რომ როდესაც ბატონი ზურას შემოქმედებაზეა საუბარი, უპირველეს ყოვლისა, გარდა. პროფესიონალიზმისა, მოდი სიყვარული და სიკეთე, დადებითი ენერგიით ივსები, მიდიხარ სახლში. მაგრამ აი გამოყენებით ხელოვნებას, აი მინდა რომ ეს თემა ჩავშალოთ, ხო? თან აქ იგულისხმება თქვენი შემოქმედებაც, ეს იქნება თქვენი სამკაულები, არაჩვეულებრივი სამოსი, ტექსტილზეც ვმუშაობ. კი ბატონო, აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენთაგანისთვის, როგორ შეიძლება შევეხოთ ამ ყველაფერს? ადამიანებს გვჭირდება სიხარული, რომ რაღაცნაირად ეს ნეგატივი, რაც გარშემო არის, რამენაირად გადავფაროთ და ვფიქრობ, რომ ამაში თუ მონაწილეობას მივიღებთ ჩვენ, ჩვენი შემოქმედებით, ეს არაჩვეულებრივი იქნება. თუ ამას ვატარებთ თან და განწყობას ვატარებთ, ხო, ეს არ იქნება მხოლოდ ესეთი ხელშესახები, ხო, ვიზუალურად. იქნება ხელშესახები განწყობისთვის, ადამიანისთვის და რაღაცნაირად გაგვილამაზებს ცხოვრებას. ეხლა კერამიკაც ისქენით ცოტა. ეს სიახლეა, კერამიკულ ნაწარმს ვცდილობთ, რომ განვავითაროთ ზურას ნახატების მიხედვით შეიქმნება სხვადასხვა კერამიკული ნაწარმი. ნინო, როგორი ბედნიერება, როდესაც ასეთი ხელოვანის ოჯახში იზრდები და ესეთი ზღაპრული სამყარო შენ ირგვლივ, ანუ მუდმივი გამოფენა, ანუ და გეზრდებათ პატარა საოცარი საოცარი პრინცესა თქვენი და როგორი, ანუ მე ვფიქრობ, რომ კი, რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივი სივრცე იყო, სადაც თქვენი ნახატები გამოიფინა, მაგრამ იქ სადაც ეს ყველაფერი იქნება, იქ სადაც ეს ყველაფერი შეიგრძნობა, იქ უფრო რაღაცნაირად, აი, ბედნიერი ხალხი ხართ მართლა. და მე მგონი პატარასაც აინტერესებს, ხო? პატარასაც აინტერესებს, გემოვნება უნვითარდება პირველ რიგში. სხვა პროფესიითაც რო დაკავდეს, ეს მისი არჩევანია და მისი სურვილია, რომელ პროფესიას აირჩევს, რა თქმა უნდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ თუ ისეთ გარემოში გაიზრდება, სადაც არის თეატრი, სადაც არის კინო, სადაც არის მხატვრობა, სადაც არის კულტურა, ის აუცილებლად გემოვნებიანი ადამიანი ჩამოყალიბდება. კი, ესეც ხო არ დგამს თვითონ უკვე. ხო არ იგონებს უკვე. არა, თეატრი რომ მოუხატე, იქ კი, თქვენ რომ მოხ მახსოვს ეს ბოლო უკვე ხარ ძალიან ესეთი სერიოზულად უდგებარ ბევრ რამეს, მაგრამ პერსონაჟებს იგონებს, ხო? კი, და თან ნუ ხატვა უყვარს ზერწვა, ეს აუცილებელი რაც არის ხელის, ესე იგი შენი ხელით გაკეთებული ეს, აი ნუ ძალიან ისე არის. და აი ხა მე კერამიკაც რო ვთქვი, ხა იმას ვხატავ ხოლმე კერამიკაზე, ისეთ კერამიკული საღებავებით, ოღონდ ისეთ სპეციალური და ეს კი რაც ძალიან აინტერესებს უკვე ეს რო უყურებს ამ ყველაფერს, ძალიან აინტერესებს. ძერწავს თვითონაც? თვითონაც ძერწავს, კი. ძერწვას კი, ბებია, ესე იგი ჩემი მეუღლე მოქანდაკეა და ის თავიდანვე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, თან იცის კარგად რამდენად საჭიროა, იმიტომ რომ ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა ხელოვნების გალერეაში არის პედაგოგია და ბავშვებთან ამისი, რა ვიცი, მე მგონი ერთი 30 წელია უკვე ასწავლის. ის არის გამოცდილება აქვს ბავშვებთან ურთიერთობის, რომ აი სწორად განვითარდეს იგივე ხატვაში, ძერწვაში, იმიტომ რომ რაღაცა მან ცოტა შეცდომა თუ დაუშვი, შეიძლება თვითონ აღარ მოუღდეს მერე. ამიტომ უნდა შეუყვარდეს და და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გარდა იმისა, რომ შეიძლება აღარ მოუნდეს, არასწორი მიმართულება მისცეს. კი, არასწორი. შეიძლება ფიზიკა მათემატიკით დაინტერესდეს საერთოდ და არა, იცით რა, მაგრამ იქაც რაღაცა ფანტაზიას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამ ფანტაზიის განვითარების აძლევს საშუალებას. იცით რა, ვფიქრობ, რომ აი ესეთ გარემო ნებისმიერ ოჯახში უნდა იყოს. თუ თქვათ ეს ქენი ბავშვებს აი უთქვიათ ეხლა მშობლებს, აი თქვათ სურათებზე რომ მოდიან რაღაცებს მე მეკითხებიან ხოლმე და ის არის აი არასწორი თუ ისქენი შეიძლება ფანტაზია დაკარგოს ბავშვმა. იმიტომ რომ არ უნდა ესაქნა ძალიან არ უნდა ჩაერიო ბავშვის იმაში, რა ერთქვათ. თავისუფლება უნდა მისცე. კი, პროცესში. შეიძლება გზა მისცე, ხო? კი, აი რაღაც მიანიშნო, მაგრამ არა შენ არ უნდა უთხრა რომ მაინც და მაინც თქვათ აი ესეთი არის ზუსტად ამ ფორმის მიეცე საშუალება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გზა. მე თავისუფლებას მიცემ, თვითონ სალომე არის ამის მაგალითი, იმიტომ რომ ის მისი ხელოვნების ის მიმართულება, რომელიც მან აირჩია, გარკვეულწილად დაკავშირებულია კარგ საფუძველთან, რომელიც თქვენი ნახატებიდან და თქვენი შემოქმედებიდან და თქვენი პროცესიდან მომდინარეობს და მე მგონი ეს თქვენ ერთმანეთს ავსებთ. დიახ და ხელოვნება ახლის ძიებაა, ხო, ზოგადად და რაც შეეხება თანამედროვე ხელოვნებას, ორივეს პასუხი მაინტერესებს. და თანამედროვე დამთვალიერებელს. თანამედროვე დამთვალიერებელის მოთხოვნას, იცვლება თუ არა ეპოქებთან ერთად და აი რა არის ის მთავარი საკვანძო ხაზი, რომელიც არასდროს არ შეიცვლება და რომელიც ყოველთვის ყველას მოთხოვნას დააკმაყოფილებს. ეგ რა ვიცი, ეხლა პრინციპში მე რა საიდუმლოა არ ვიცი, მაგრამ ერთი ის ვიცი, რომ არ ვღალატობ ჩემს იმას. საქმეს და აი ვთქვათ სურათს რო შემიკვეთავენ, ნუ სულ ცოტა მე ვუთხარი ორი კვირა უნდა ვაკეთო, ან მე რომ მე თვითონ ვისიამოვნო, მაგრამ სწორი ხაზი რა ვიცი, ალბათ ის უფრო აი გულწრფელობა და უნდა იყოს სანდო. აი სხვა ადამიანისთვის როცა ხარ სანდო, ეგ არის ძალიან კარგი რა. და როგორც ურთიერთობაში, ისე შენ მხატვრობაში, ან შენ საქმეში. ნებისმიერი დარგის წარმომადგენელი. კი, აი სანდო, აი ძალიან მნიშვნელოვანია, ეხლა გამოჩნდა კიდე ძალიან, რომ ესე იგი სანდო ადამიანი ეს არის უძვირფასი რამ. მონაპოვარი. და როგორი სიტყვა ბრძანდა? მე მჭირდება დრო რომ მე თვითონ ვისიამოვნო, იმიტომ რომ იცი რა არის, თუ შენ პროცესში არ იღებ სიამოვნებას, ის არ იქნება სხვისთვის ხო, სხვისთვის სასიამოვნო. ესეც აი ეს საჩუქარიც მიყვარს ხოლმე საჩუქარი და საჩუქარი მე არ უნდა შევაფასო, ვთქვათ მე რო ვჩუქნი ვინმეს, მე არ მაქვს უფლება რომ ის შევაფასო. იმიტომ რომ ვინც იღებს საჩუქარს, იმან უნდა შეაფასოს. რა თქმა უნდა, კი ბატონო, და სალომე რას გვეტყვის თანამედროვე ხელოვნებას და მოთხოვნაზე? თანამედროვე ხელოვნებასთან დაკავშირებით ძალიან ფართო ასორტიმენტია, ხო? უკვე არის, რომ შემოთავაზებული არის ადამიანებისთვის ძალიან მრავალფეროვნება. მაგრამ ჩვენ აი კიდევ ერთხელ განვმეორდები, რომ ქართული კულტურა და ჩვენი ქართული სიტყვა უნდა უფრო მეტად გავაჟღეროთ. და ეს იქნება ის სწორი ნაბიჯი, თუ ვაწარმოებთ ქართულს. ჩვენ შევქმნით და არ იქნება ეს შემოტანილი და სხვა ასორტიმენტის შეთავაზება. დიახ, და აი სხვისთვისაც საინტერესოა ქართული, ხო? რა თქმა უნდა, საინტერესო. იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ეს შეიძლება ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ქართული არის განსხვავებული, ქართული არის დამახასიათებელი. ნამდვილად. სხვებისგან განგვასხვავებს, ხო? და არის ყველაზე თანამედროვე, ეს უძველესი ფრესკებიც, უძველესი ორნამენტებიც არის ძალიან თანამედროვე, რასაც ჩვენ ასევე ვიყენებთ ხოლმე ჩვენ და ეს მაინტერესებს, სალომე, აი თუნდაც სამკაულებში და სამოსზე ეს ძველი, დავუშვათ, აი ეს ელემენტები, ორნამენტები, რამდენად გამოყენებადია თქვენთვის და რამდენად დატვირთულია? რა თქმა უნდა, ძველის განახლება, ახალი სიცოცხლის, ასე ვთქვათ, შეძენა ძველისთვის. ესე ხდება ჩვენ შემოქმედებაში. სალომე, აი ბატონმა ზურამ ბრძანა, რომ ბევრს მუშაობს, ან ბევრს კითხულობს, ბევრს იკვლევს, რაღაც ახალი რაც შემიძლია. ხო, ახალისა და თქვენ მაინტერესებს ან ინსპირაციის წყარო საიდან მოდის, ანუ უშუალოდ მუზეუმში ხედავთ ამ ძველ ნამუშევრებს, ან კატალოგ უკვე არსებული ჟურნალები მასალა იმდენია, რომ მოდის სფეროს რაც შეეხება და აი სამკაულების ტენდენციებს, რა თქმა უნდა ვითვალისწინებ სიახლეებს, რა თქმა უნდა ყოველწლიურად იცვლება ფერების ტონალობა, დიზაინი იცვლება და რა თქმა უნდა ამას ვითვალისწინებ, ხო არ შეიძლება გქონდეს მხოლოდ შენი ხედვა, თუ სხვაც არ დაინახე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაიმეს გადმოვიტანთ ჩვენ და იგივეს განვახორციელებთ, მაგრამ თუ არ მოხდა ეს მოკვლევა და გამოკვლევა სხვა დიზაინერების, სხვა ხელოვანების, სხვა ფერწერების, ნამუშევრების, შეუძლებელია რომ განვითარდეს სხვანაირად. ნამდვილად და დიახ, იცით რა მაინტერესებს, აი ზოგადად ფერებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, ფერი ქმნის განწყობას, აი როგორც დამთვალიერებელი ასე და მოყვარული და ალბათ დამეთანხმებით, ხო, თქვენ და აი იმდენად რაღაც ნაირფეროვნად ლამაზია თქვენი ნამუშევრები და ეს რაღაც განსაკუთრებულია, აი ეს ის მე მგონი ნებისმიერი მიხვდება, რომ ეს არის ზურა გომელაურის ნახატი და აი ფერებთან მიმართებაში თქვენი მთავარი ფერი ან მთავარი ფერები ხო არიან მხატვრები, რომ აი ამ ფერში ხატავენ და ეს ფერი უყვართ. არა, იცი რა, ვცდილობ რომ დავიმორჩილო ყველანაირი ტონალობა, რომ იყოს ემოციური, კარგი, აი არ მიყვარს ისეთი აგრესიული ფერები, მე მიყვარს მშვიდი ტონები. და საერთოდ აი რაღაც ისეთი დრო მოვიდა, რომ მართლა საჭიროა აი ჯიუტად ქართული თემატიკაზე მუშაობა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ახალგაზრდა თაობამ ესე იგი. აი ეს განაკლისი რაც ვერ მოხერხდა რომ დაენახათ, ალბათ უფროსი თაობების ბრალია ეს. ეხლა მაინც მინდა რომ ვთხოვო მათ, რომ აი ძალიან ჩაუღრმავდნენ თავიანთ სამშობლოს მთელ ისტორიას. მე ძალიან მომწონს თქვენი ეს ხაზგასმით ქართულზე აქცენტის გაკეთება, აქ არ არის ლაპარაკი რაღაცა უპირატესობაზე, აქ ლაპარაკი არის მართლა საგანძურზე, რომელიც გაქვს შენია და ისეთი და იცით არის, აი თუნდაც მოდით ეხლა არ დადეგები იწყება და ყველა აპირებს სადღაც გამგზავრებას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საქართველო იმდენად დატვირთულია, თუნდაც აი ამ კუთხითაც რო ვთქვა და რაღაც თემას გადაუხვიე, მაგრამ იმდენი ლამაზი კუთხე გვაქვს, რომ სულაც არ არის საჭირო სადღაც სხვა ქვეყნებში გამგზავრება. ხელოვანისთვისაც ძალიან საინტერესოა, რომ ეს შემოქმედებითი განწყობა და ის ფერები, რომლებიც ნებისმიერ თუნდაც ზაფხულში ამ ხვატში, აი ამ რაღაცაში ხო თავისებური ინსპირაცია უკვე ან შემოდგომაზე სასწაული ამ ამბავი ფერების ჰარმონია და იცით რა არის მართლა აი მესამეჯერ ვიძახი ამას, ბედნიერი ადამიანი, როდესაც ყველაფერს ამას იტევს და გააქვთ. ეხლა თქვენ სადაც არ უნდა წახვიდეთ, სადაც არ უნდა მოხვდეთ, ყოველთვის თქვენი სამყარო გაქვთ, თქვენს და თქვენ სალომე და ამ სამყაროს ჩუქნით ადამიანებს. თუნდაც აი დღევანდელი ჩვენი საუბრით და თუნდაც იმ გამოფენით, რომელიც მართლა არაჩვეულებრივ სივრცეში შედგა. ბატონ ზურა და რაც შეეხება ბავშვებს, ხო? ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა, რა თქმა უნდა, მშობლებს გვაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ ხატონ, იმღერონ, იცეკვონ და ასე შემდეგ. თუმცაღა, ხო, სურვილი ერთია ჩვენი და მეორე ბავშვს რა უნდა? აი თქვენი მიდგომა მაინტერესებს და თქვენი რჩევა, ხო, რომ რა შემთხვევაში დავუშვათ განუვითარონ ეს ნიჭი და კონკრეტულად მხატვრობაზე ვსაუბრობ და მიყვნენ ამ ხაზს. აი ეგ ის არის ღვთისწყალობა, მე ეს მგონია. ჯერ ესეთი აი როცა მეუბნებიან ხოლმე რაღაც რო კაი ეს არ მჯერა და არც რეალურადაც ესე არის ახლა საამაყო არავის არ მით უმეტეს მე არაფერი არ გვაქვს და ერთადერთი ის ეგ არის ღვთისწყალობა. აი ყველაფერი არ არსებობს არ რამე რაც ჩვენ არ მოგვეცა, ხო? აი დღევანდელი სტუმრობა თქვენი წყალობა, იქ ღმერთმა ხატვის ნიჭი მომცა, სახლიც, აი ის აი ყველაფერი ხო, აი უფლის არის ნება რა. არაფერი არ არსებობს ისეთი, რაც ჩვენ არ მოგვეცა და ამიტომ არაფერი არ გვაქვს საამაყო, ეგ ერთი, და ბავშვიც ესე უნდა გაიზარდოს, რომ თუ ღვთისწყალობით ნიჭი ექნება, ის დააფასოს. აი ყველაზე დიდებულება არის, რომ მადლიერი ადამიანი იყო. ჩვენ ხელი შევუწყოთ. კი, და მიიღო ყველაფერი ისე, როგორც ღვთისწყალობა და ხელი უნდა შეუწყო, კი, აბა რა, აბა ახალგაზრდებს უნდა ვასწავლოთ აი ჩვენი კულტურის დაფასება. საერთოდ და კიდე ერთი უნდა ვასწავლოთ ის, რომ არ მიიღონ ცრუ მესიჯები თუ როგორ რა ქვია, მაგრამ აი ცრუ ტყუილი დაპირებები, ტყუილი კი ბატონო. ფეიკები ხო? კი ბატონო, ხო არ შეიძლება, იმიტომ რომ სულ ადამიანებს ვცხოვრობთ. სულ პირდებიან და სანდო ადამიანები უნდა გაიზარდონ და უნდა ვეცადოთ, რომ სხვა სანდო ადამიანიც დააფასონ. მთავარი არის სულიერება. თქვენი შემოქმედებაც ამას ემსახურება, კი ბატონო. და თქვენ არაერთხელ თქვით სანდო ადამიანობას, თქვენი ნამუშევრებიც სულ გუწრფელია და სანდოა და ძალიან სიკეთით სავსე და ეს არის არ არის ეს ხელოვნური, ეს არის ისეთი მართლა მარტო თქვენი არ არის ხო, ღვთის წყალობაა და ეს არის რაღაცა, მოდი ესე ვთქვათ, ღვთაებრივი ელემენტის შემცველი სულიერებისა თქვენ ნახატებში. და ნუ თქვენ აქტიურად მუშაობთ, არ ჩერდებით და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რა თქმა უნდა. და რამეს ახალს თუ გეგმავთ, ბრენდზეა აქ საუბარი, ხო? და აქ არის საერთო საქმეზე საუბარი. საერთო საქმეზე და აი რას აპირებთ, რას გვპირდებით, იმიტომ რომ ყოველი თქვენი სიახლე არის ჩვენთვის დიდი ბედნიერება, ხო და სიკეთის მომტანი. რა თქმა უნდა, პროფესიის მიმართულებითაც ვმუშაობ აქტიურად, ვქმნი ახალ სამკაულებს, ახალ დიზაინზე ვმუშაობ, კოლექციის შექმნაზე ვმუშაობ და რა თქმა უნდა, ვმუშაობ კიდევ ზურას შემოქმედების კუთხით, აი შარფების იდეა გვქონდა, ხო? რაღაცნაირად იქნებ გამოვიდეს. ტექსტილის მიმართულებით დაწყებული გვაქვს, დიახ, პერიოდულად იქნება ეს სუფრები, ვთქვათ. ეს არაჩვეულებრივი. ვიღაცამ კი მეთქვა, ახალი ქართული სუფრა არისო, ეს ლურჯი კომპოზიცია რო არის. სალომეს დიზაინით თქვენ თანამედროვე სუფრა. ნუ ეს იქნება საოცარი. წარმოვიდგინე უკვე. იმედია დამთვალიერებლისთვისაც ველოდები სუფრას და შარფებს და ფარდებიც დავინახე უცებ სხვათა შორის. ხო, თუნდაც აი ესეთი ლამაზი მაგიდაც წარმოიდგინეთ, რომ ფარდა მთელი ნახატით გაშლით და სულ სხვადასხვა ისინი წარმოიქმნება. ინტერიერს დაამშვენებთ. კი, დაბადების დღეზე ადრე ძველ დროს არ მე მაგიდა არ მქონდა, ესა კი მქონდა, მაგრამ ეს მეგობრებს უ შემოდიან, მოდიან და მერე მეგობარმა ერთი ძალიან დიდი მაგიდა მაჩუქა და ესეც დავამატოთო და მოვხატე ის ისიც კერამიკული საღებავებით და ბიოლოგიური საღებავებით და ლაქით, რომ ვთქვათ პირდაპირ შეიძლება ავეჯზეც და ინტერიერის ნივთზეც საჭმელი ვთქვათ მუშაობთ, ესე გამოდის. თეფში პური არაფერი პრობლემა აღარ არის და ამას წინათ იღუმენია დედა ელისაბედმა შემიკვეთა თავის შვილის სამზარეულოს რემონტის დროს ისინი მომიტანა ეს რა ქვია მეტლახები კედელზე. და მოუხატე ისიც და ნუ იწმინდება ჩვეულებრივად სველი წვერი ისეც ესე. ანუ ეს საღებავი თქვენი ტექნოლოგიაა? არა არა. არა, ანუ უკვე აპრობირებული ჩამოტანილი. არა, ეგ არის ეს იტალიური საღებავებია სპეციალური. ეკოლოგიურად? კი, არა, ეგ ხო, ეკოლოგიურად მერე დამუშავება უნდა ზემოდან. ამ საკითხში ზურა ძალიან ყურადღებიანია და ძალიან დაკვირვებული ყოველთვის, როდესაც ირჩევს საღებავს, ეს უნდა იყოს აუცილებლად ბიოლოგიური, აუცილებლად ძალიან მაღალი ხარისხის და შემდგომ რომ ეს ფერწერული ტილოებიც ბევრი წლების მერე არ დაზიანდეს, ამასაც ძალიან დიდი და არ დაზიანების გარდა თავისი აი გულწრფელობა, რასაც ამბობთ, აი ეს თავისი სუფთავე ბუნებრიობა, რომ ხარისხი იყოს მაქსიმალურად უფრო გამოკეთილია. იმიტომ არის გამოკეთილი ბატონ ზურას ნახატები. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურა, თქვენ რომ აი ამაზე ზრუნავთ, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ეპოქალურ მხატვარზე ვსაუბრობთ, მისი ნამუშევრები ეპოქებს გაყვება. მადლობა, სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო. პირიქით, თქვენ მადლობა ესეთი არაჩვეულებრივი მასპინძლობისთვის. ყოველთვის მიხარია თქვენი სტუმრობა. იმედი გვაქვს, რომ კიდევ გვეწვევით. წარმატებებს გისურვებთ და რაც შეეხება ბრენდი გომელაურებს, ნუ სიახლეებს ველოდებით და ყოველთვის მოლოდინის რეჟიმში ვართ და ეს მოლოდინი არის სიყვარულით სავსე. გარასთავრეთ უცვლელი ნახველი თქვენი ნახატებისა და მიმღები იმ ბედნიერებისა, რომელიც ტილოებზეა გადმოცემული გიმეულ ჩვენთვისაც არაჩვეულებრივი და განსაკუთრებული შემფასებლები ხართ თითოეული. ძალიან დიდი მადლობა, პატივი ამის მოსმენა. ზურა და სალომე გომელაურები იყვნენ ჩვენთან. დროებით გემშვიდობებით, სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. მადლობა. დროებით.